ევროპის დროით 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება, ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოულათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება, სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. გვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. ეთერშია რუბრიკა ევროპის დროით. გიყვებით ევროპასთან ასოცირების პროცესზე და თქვენთან ერთად ვარკვევთ, როგორ სრულდება ასოცირების შეთანხმება. ვუახლოვდებით თუ არა ევროპულ სტანდარტებს რა კეთდება ქვეყნის გაძლიერებისთვის, წარმოების გაზრდისთვის, მოქალაქეთა კეთილდღეობისთვის. თქვენთან ერთად არის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. 2019 წლის პირველი გადაცემის თემა გახლავთ შრომითი მიგრაცია და კანონიერი დასაქმების შესაძლებლობები ევროკავშირში. ამ თემის გაანალიზებაში ჩვენი გადაცემის სტუმრები დაგვეხმარება, ისინი გახლავთ გიორგი ბუნტური, დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს მიგრაციის საკითხთა სამმართველოს უფროსის მოვალეობის შემსრულებელი და ქალბატონი ნათია კვიციანი, მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის საქართველოს პროექტების კოორდინატორი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოიცალეთ და გვეწვიეთ სტუდიაში. ვფიქრობ, რომ წინ რამდენიმე საინტერესო წუთი ელოდება ჩვენს ტელემაყურებელს იმისთვის, რომ გაიგოს უფრო მეტი შრომითი მიგრაციის შესაძლებლობების და რისკების შესახებ. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ შრომით მიგრაციასა და დასაქმების ლეგალურ შესაძლებლობებზე ევროკავშირში. შრომითი მიგრაცია აწრეულების განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე ხელშეუხებელი და დერეგულირებული სფერო იყო. ულტრალიბერალური სახელმწიფო ხედვები ეწინააღმდეგებოდა შრომითი მიგრაციის სამართლებრივი რეგულირებისა და კონტროლის კონცეფციას. თუმცა ევროკავშირის მხრიდან საქართველოს წინაშე ვალდებულებების სახით განისაზღვრა შრომითი მიგრაციის მოწესრიგება შენგენის ზონაში უვიზო რეჟიმის მიღების საპირწონედ. ამდენად საქართველომ 2015 წელს მიიღო კანონი შრომითი მიგრაციის შესახებ. მოდით გავიგოთ ახლა უფრო მეტი, რას გულისხმობს საქართველოს კანონი შრომითი მიგრაციის შესახებ, რასაც სწორედ ჩემი პირველი კითხვა მიემართება. ბატონო გიორგი, თუ შეიძლება გითხარით, რამ განაპირობა ამ კანონის მიღება და როგორ მოქმედებს? რა შედეგები გვაქვს უკვე სახეზე? მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად დაგეთანხმებით კი ერთ-ერთი ასე ვთქვათ მაბიძგებელი მექანიზმი იყო სწორედ ევროკავშირთან უვიზო მიმოცვლის სამოქმედო ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის ასპექტი, ასევე ევროპასთან ასოცირების შეთანხმება. იქ იყო ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომ საქართველოს ქონოდა ზოგადად შრომითი მიგრაციის მარეგულირებელი კანონმდებლობა. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს საერთაშორისო ვალდებულებისა ჩვენ ქვეყანაში გვაქვს მიგრაციის სტრატეგია, რომელიც ასევე პირველი 2013 წელს შემუშავდა ქვეყანაში და ასევე ამ მიგრაციის სტრატეგიით იყო ამ პერიოდისთვის განისაზღვრა, რომ საქართველოს მთავრობას უნდა შეემუშავებინა შესაბამისი კანონმდებლობა, რომელიც დაარეგულირებდა შრომით მიგრაციას. სწორედ ეს მიზეზები გახდა საფუძველი საქართველოში ამ კანონმდებლობის შექმნისა, თუმცა დღეს არსებული კანონი შრომითი მიგრაციის შესახებ არეგულირებს მხოლოდ და მხოლოდ შრომითი ემიგრაციის კომპონენტს, ანუ საქართველოს მოქალაქეების საზღვარგარეთ დასაქმების კომპონენტს, ხოლო რაც შეეხება იმიგრაციის კომპონენტს, ეს უკვე შემდგომ მთავრობის დადგენილებით დამტკიცდა. კი ბატონო. ქალბატონია, ვიცით რომ კანონი რეგულირების საშუალებას იძლევა იმისთვის, რომ ჩვენი სანდოობა პარტნიორ ქვეყნებთან გაიზარდოს, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ გაჩნდეს უფრო ნათელი დასაქმების პერსპექტივები ევროკავშირის ქვეყნის ბაზარზე. როგორ ფიქრობთ, რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს საქართველოს მოსახლეობა? დიდი მადლობა კითხვისათვის, მოწვევისთვის პირველ რიგში. გამოწვევები ბევრია, რადგან ჩვენ ბევრი გვიკლია, რომ გავხდეთ საერთაშორისო სამუშაო ძალა ამ გლობალურ სამყაროში. თუნდაც იგივე პილოტური პროექტის ფარგლებში, რომელიც პრაქტიკულად, ესე ვთქვათ, ვიწრო მასშტაბით მიმდინარეობდა და გრძელდება პოლონეთთან კონკრეტულად ამ შემთხვევაში, ასევე გამოიკვეთა ეს კონკრეტული საკითხები და გამოწვევები, როგორიც არის ენის არცოდნა იმ ქვეყნების მიმართებაში, რომელშიც შესაძლოა ქართული სამუშაო ძალა საჭირო იყოს, როგორც უცხოური სამუშაო ძალა, სტანდარტების შესაბამისი ხშირად კვალიფიკაციების არქონა და პირველ რიგში კვალიფიკაციებზე საუბარი. სხვადასხვა მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ გარკვეული კვალიფიკაციების შრომითი მიგრაცია ასევე შეიძლება განვიხილოთ და ძალიან კარგადაც ეს გამოიკვეთა კიდეც პილოტური პროექტის ფარგლებში, როგორც
ხელშემწყობი ფაქტორი, რომ ჩვენი კვალიფიკაციების და სტანდარტების სისტემა მივუახლოვოთ ევროკავშირის საერთაშორისო სტანდარტებსაც. დღემდე ჩვენი შრომითი მიგრაცია, რომელიც ძირითადად არის არაკანონიერი ხასიათის მოხსენებად, არ უწყობს ხელს ადამიანის რესურსის განვითარებას, მისი უნარების, შესაძლებლობების განვითარებას, იმიტომ რომ ეს ადამიანები ვერ ახერხებენ ლეგალურად დასაქმებას, შესაბამისად ვერ ახერხებენ კვალიფიკაციით დასაქმებას. და აი დროებითი შრომითი მიგრაციის სქემების განვითარება სწორედ ამას უნდა უწყობდეს ხელს, რომ ადამიანები დასაქმდნენ კვალიფიკაციის, შესაძლებლობების, უნარების მიხედვით. ხონები არის, შეზღუდული პილოტირების პერიოდია, ცოტა შეზღუდული პროცესებია. შესაბამისად გვაქვს ინფორმაცია ძირითადად სამშენებლო სექტორიდან, მრეწველობიდან, სატრანსპორტო კუთხით და ასევე, ეს შეიძლება შევიდეს ასევე სამრეწველო და ასევე სამშენებლოშიც, ელექტრიფიკაციის ოპტიკურ ბოჭკოვან ქსელების მომსახურე პერსონალზე ასევე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს გაფართოვდება და გაეზრდება და ალბათ მოიცავს ასევე ტურიზმის მომსახურების სექტორსაც. უმეტესწილად არალეგალური დასაქმების შემთხვევებს ვაწყდებით და ძალიან ბევრ ჩვენს გარემოცვაშიც გვსმენია, რომ არიან ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მექანიზმებით არალეგალურად ხვდებიან უცხო ქვეყნებში, რაც თავისთავად შეიცავს დამატებით რისკებს. ასევე ბოლო პერიოდში ხშირად ვაწყდებით წარწერებს დასაქმება პოლონეთში. საინტერესო მას შემდეგ, რაც ახალი კანონი მივიღეთ და ამ კანონის თანახმად კომპანიებს, ანუ ამ კომპანიების წარმომადგენლებს ევალებათ რეგისტრაცია. და თუ ისინი არ გაივლიან შესაბამის პროცედურებს და არ დარეგისტრირდებიან, მოქმედებს საჯარიმო სანქციებით. საინტერესოა, რა სტატისტიკა არსებობს დღეისათვის უკვე ამ მიმართულებით. ეს ასე ვთქვათ, რეგისტრაციის ვალდებულების კომპონენტი შევიდა პირველად 2016 წელს ძალაში, კანონი შევიდა 2015 წელს მართალია, თუმცა კიდევ მივეცით ვადა იმ კომპანიებს, ვინაიდან ეს სრულიად ახალი რეგულაცია იყო საქართველოში. მივეცით ვადა კომპანიებს, რათა თავიანთი საქმიანობა მოეწესრიგებინათ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ამ პერიოდამდე ნებისმიერ კომპანიას, თუნდაც შეეძლო ტურისტულ კომპანიად დარეგისტრირებულ პირს შეეთავაზებინა ეს სერვისი, ანუ მოქალაქეების თავგადასავალი დასაქმება. 2016 წელს ჰქონდა საკმაოდ დიდი მაჩვენებელი, თუმცა ეს იყო ტექნიკური ხარვეზებიდან გამოწვეული, ვინაიდან მონიშნული ჰქონდა ძალიან ბევრ კომპანიას არასწორად იმ პერიოდისთვის და 2016 წელს ეს მაჩვენებელი 650 კომპანია გვქონდა, თუმცა შემდეგ წელს და შესაბამისად მე გარკვეული ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ეს კომპანიები დაჯარიმდნენ. შესაბამისად 17 წლიდან ამ სურათმა გამოსწორება დაიწყო, პლუს ამას 2017 წელს საჯარო რეესტრმა რეგისტრაციის ახალი მექანიზმი დანერგა, დაიწყო კომპანიების ეკონომიკური საქმიანობათა რეესტრის მიხედვით რეგისტრაცია და შესაბამისად ჩვენთანაც ვითარება შეიცვალა. რა თქმა უნდა, ამ კომპანიების რაოდენობა შემცირდა. 2017 წელს უკვე საკმაოდ ცოტა იყო რეგისტრირებული. იმაზე ცოტაც, ვიდრე უკვე რეალური იყო. 2017 წელს, როგორც მახსოვს, სულ 12 კომპანია იყო რეგისტრირებული, თუმცა ესეც არ არის რეალური სროდი, ვიცით რომ ბევრად მეტი ოპერირებდა ბაზარზე. სწორედ ეს მინდოდა მეკითხა. თუ გამოვლინდა ისეთი შემთხვევები, რომ კომპანია ოპერირებს ბაზარზე საკმაოდ აქტიურად, მაგრამ არ აქვს რეგისტრაცია გავლილი, ამ შემთხვევაში დაჯარიმების შემთხვევები თუ გახსენდებათ, თუ გაქვთ მონაცემები? ამ ეტაპზე სწორედ ჩვენი კანონმდებლობა კი ითვალისწინებს დაჯარიმებას რეგისტრაციის გადასაქმიანობას, თუმცა მონიტორინგის კომპონენტი ჯერჯერობით ამოქმედებული არ იყო. ამაზე ჩვენ ეხლა ვიწყებთ, ნერგავთ ამ კომპონენტს, რომ უკვე სავალე პირობებში დავიწყოთ ესეთი კომპანიების გადამოწმება. ეს ადგილზე გასვლა, გადამოწმება, დოკუმენტაციის შემოწმება. ადგილზე გასვლა, მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შემოწმება და ასე შემდეგ. ყველა იმ შესაძლოა საშუალებით. ანუ ამ დრომდე ვერ ვამოწმებდით. ამ დრომდე რეგისტრაციის კომპონენტს ვერ ვამოწმებდით. თუ გქონიათ ისეთი შემთხვევები, რომ კომპანიას არ წარმოუდგენია წლიური ანგარიში, რაც ასევე ისჯება სანქცია მოქმედებს 300 ლარის ოდენობის ჯარიმა არსებობს. თუ გქონიათ ასეთი შემთხვევა? კი, სამწუხაროდ გქონდა, განსაკუთრებით რაოდენობა დიდი იყო 2016 წელს პირველ პერიოდში, ბევრ კომპანიას, როგორც შემდგომ თვითონ ამბობდნენ, რომ შეცდომით ჰქონდათ რეგისტრაცია ამ კომპონენტით გავლილი და შესაბამისად ის ანგარიშები არ ჰქონდათ წარმოდგენილი და ყველა ეს კომპანია დაჯარიმდა. ასევე სამწუხარო რეალობა იყო, რომ მივიღებთ იმის, რომ 2017 წელს ძალიან ცოტა კომპანია იყო რეგისტრირებული. ამ პერიოდშიც იყვნენ კომპანიები, ვინც არ უმეტესწილად რას უკავშირდება? არიციან რომ ეს ვალდებულება თუ რა იწვევს ამ ხარვეს? რომ არიციან რომ ეს ვალდებულება არსებობს, თუმცა დამეთანხმებით რომ ამაზე
ინფორმაციის მოპოვება დღეს რთული ნამდვილად არ არის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ადგილზე გადამოწმებას დაიწყებთ უკვე რეგისტრაციის შესაბამისი დოკუმენტაციების. როდიდან დაახლოებით ხომ არა გაქვთ ეს ვადებიც განსაზღვრული? ზუსტად და დღეს არ გვაქვს განსაზღვრული. მაგალითად 2019 წელს იქნება 2020 ბოლომდე გვინდა რომ ეს კომპონენტიც ავამოქმედოთ. ვინაიდან ზოგადად ამ ეს არ იქნება ახალი შემოტანი რეგულაცია, ეს უკვე არსებული რეგულაცია არის. დიახ. პრინციპში დავეთანხმებით ალბათ, თუ არ გავაკონტროლებთ, მაშინ კანონის მოქმედებაც ნაწილობრივ კარგავს ფასს ალბათ. რა თქმა უნდა. ქაბოტონ ნათია, თქვენს ნებართ დავამატებდი, რომ ანუ სწორედ რო იყოს აღქმული, რა თქმა უნდა, არც ის რეგისტრაციის გამო დასჯა და არც ანგარიშის წარმოდგენლობის დასჯა არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი არის, რომ ამითი რეგისტრაციით და ზოგადად ეს სფერო დავარეგულიროთ და ბაზარზე დავტოვოთ ის კომპანიები, რომლებიც ნამდვილად კეთილსინდისიერად იმუშავებენ და შეასრულებენ ყველა იმ უსაფრთხოებაც უფრო დაცული იქნება. და ამ ინფორმაციის წარდგენა სწორედ ზუსტად ეს მიზანი აქვს, რომ ჩვენ ვიქნებით ინფორმირებული ამა თუ იმ მოქალაქეზე, რა სერვისი გაეწია, რომელ ქვეყანაში დასაქმდა, რა სპეციალობით, რა ავადით, რა ანაზღაურებით და ასე შემდეგ. მის შემდეგაც უკვე უფრო მეტი ანალიზური ინფორმაციის ქონა თუნდაც ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი მათი უფლებების დაცვისთვის, რომ თქვა თუ დაირღვა იქ რამე კომპონენტი იმ ქვეყანაში ჩასვლის შემდეგ უკვე ჩვენ გვექნება საბუთი, რომ ეს სხვა პირობებით იყო გაგზავნილი და შესაბამისად უკვე დაცვის მეტი, ასე ვთქვათ, საშუალება. დიდი მადლობა. ქაბოტონ ნათია, თქვენ წლების განმავლობაში აკვირდებით საერთაშორისო შრომის ბაზარზე საქართველოს მოქალაქეების დასაქმების პირობებს და იმ რისკებს, რის წინაშე შეიძლება ისინი აღმოჩნდნენ. დღეისათვის რა შეგიძლიათ გამოკვეთოთ? რა არის ყველაზე მაღალი რისკი, რაც არალეგალურ დასაქმებას შეიძლება ახლდეს, ან თუნდაც არარეგისტრირებული კომპანიების მეშვეობით საზღვარგარეთ დასაქმებას შეიძლება ახლდეს? ტრაფიკინგის შემთხვევები. როდესაც ადამიანები რაღაც გარკვეულად სხვა სიტუაციაში რეალობაში აღმოჩენილ სამუშაოდ წასულები. ეს ერთ-ერთი რისკთაგანია. მეორე რისკი არის ის, რომ ადამიანის უფლება საერთოდ დაცული არ არის, როცა არაკანონიერ და შენ ხარ პრაქტიკულად ვერ ხედავს სამართლებრივი სისტემა, ესე ვთქვათ, შენ არ უჩინარი. შესაბამისად, შენი უფლებები ისეთ დონეზე დაუცველია, მათ შორის შრომის უფლებები, შრომითი უფლებები. კერძოდ ის, რომ ვთქვათ, შენი ანაზღაურება შეიძლება იყოს აბსოლუტურად შეუსაბამისი, რასაც რეალურად უნდა უხდიდეს დამსაქმებელი. მნიშვნელობა არ აქვს. ეს იქნება უცხოური სამუშაო ძალა, უცხოური სამუშაო ძალა თუ ადგილობრივი, ანაზღაურება ერთნაირი უნდა იყოს, განსხვავება არ უნდა იყოს ანაზღაურებაში სამუშაოს მიხედვით და კვალიფიკაციის მიხედვით. ანუ ამ მიმართულებითაც იკარგება. პარალელურ რეჟიმში ძალიან მნიშვნელოვანია ჯანდაცვის საკითხები. როდესაც ადამიანი არალეგალურად იმყოფება, მას ხელი არ მიუწვდება ჯანმრთელობის დაზღვევაზე. ამის უამრავი მაგალითები გვაქვს. ჩვენ კონკრეტულად ჩვენს ორგანიზაციას მსოფლიო მასშტაბით ვახორციელებთ უკან ნებაყოფლობითი დაბრუნებისა და რეინტეგრაციის ხელშეწყობის პროგრამებს და თქვენ არიცით როგორი ადამიანები ბრუნდებიან უკან. პრაქტიკულად განადგურებული ჯანმრთელობით, მათ შორის არც თუ ისე ასაკოვანი ქალბატონები, განსაკუთრებით ქალებში გამოკვეთილი და გარკვეულ ქვეყნებზე მოდის ესა. სავალალო მდგომარეობაში ჩამოდის ადამიანი, იმიტომ რომ ელემენტარულად არ შეუძლია რომ წავიდეს სამედიცინო მომსახურება მიიღოს, რადგან დაზღვევის გარეშე ეს усაზღვროდ ძვირია ხდება. ეს რომ ავიღოთ მრავალთაგან ცოტა მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი. შევდით იმ მოქალაქეებს, რომლებმაცაც, რა ვიცი, უმეტესწილად ჩვენი მოქალაქეები, შრომითი მიგრანტები ხდებიან ეკონომიკური პრობლემების გამო და სიდუხჭირის გამო. რას ურჩევდით ისეთ ადამიანებს, რომლებსაც თავიანთი ეკონომიკური პრობლემების მოგვარების ერთ-ერთ გზად მიაჩნიათ მიგრაცია? რამდენიმე სიტყვით რომ უთხრათ მაყურებელს. კონკრეტულად ახლა კონკრეტული ოფიციალური ინფორმაცია შემოდის აუცილებლად შესაბამისი ვებსაიტების საშუალებით, ვაკანსიები ცხადდება, jobs.gz HR.com-ზე. ეს ინფორმაცია მიეწოდება სოციალური დასაქმების პროგრამების განყოფილებას, კერძოდ სოციალური მომსახურების სააგენტოში. ეს ინფორმაცია მიწოდებული აქვს დასაქმების სამსახურებსაც შესაბამისად, აჭარის დასაქმების სამსახურს და ასე შემდეგ. ანუ ინფორმირებულია ყველა ის სტრუქტურა, რომელიც რეალურად ჩართული არის დასაქმების საკითხებთან მიმართებაში საქართველოში. შესაბამისად, ეს ინფორმაცია შესაძლებელი რომ ადამიანმა მოიპოვოს ან ამ ვებსაიტების საშუალებით, ან ოფიციალურად დაუკავშირდეს დასაქმების პროგრამების სოციალური მომსახურების სააგენტოს, ასევე ჩვენს ორგანიზაციას და ჩვენ მივცემთ აბსოლუტურ ინფორმაციას იმ ვაკანსიებთან მიმართებაში, რომელიც ცხადდება. თუ ვაკანსია არ არის, შესაბამისად ოფიციალურად არანაირი შესაძლებლობა არ გვაქვს, რომ რამე კონკრეტული ინფორმაცია მივცეთ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ და ვიმეორებ, რომ გარდა პოლონეთის ახლა მოგეხსენებათ, რომ რატიფიცირებული იქნა ხელშეკრულება ორმხრივი საფრანგეთთან, მოეწერა ხელი პრეზიდენტის დონეზე, შესაბამისად რამოდენიმე თვეში დაიწყება მუშაობა ამ მიმართულებით და
გამოქმედება ეს შესაძლებლობა საფრანგეთში დასაქმებისა, მიმდინარეობს მუშაობა მთელ რიგ ქვეყნებთან, ყოფილი საბჭოთა კავშირიდან, ესე ვთქვათ, ბალტიის ქვეყნები იქნება ეს თუ დასავლეთ ევროპის, სამხრეთ ევროპის, დასავლეთ ევროპის ქვეყნები. ანუ ქვეყანა ძალიან ზრუნავს და მუშაობს ამ მიმართულებით, ძალიან გააქტიურებულია თანამშრომლობის ძიება და მოძიება მთელ რიგ ქვეყნებთან. ამიტომ უახლოეს მომავალში ქვეყნის მოსახლეობას ექნება უფრო მეტი ინფორმაცია და კონკრეტული მექანიზმები, რომელიც ეს გაფართოებული ევროკავშირის მიმზიდველი დასაქმების ბაზარი იმას, რომ ქვეყანა ინტელექტუალური და შრომისუნარიანი რესურსიდან დიდი რაოდენობით დაიცალოს. აქ აუცილებლად არის საჭირო რაღაც გარკვეული დაბალანსება დეფიციტურ პროფესიებზე თავისთავად ცხადი რაც დეფიციტურია საქართველოში, ვერანაირად ჩვენ სხვას დეფიციტს ვერ შევავსებთ. დეფიციტური ჩვენთვის დეფიციტურია. რაც შეეხება მოთხოვნადი პროფესიები ცოტა სხვა საკითხია. ამ შემთხვევაში ხდება მათი წარმოება მაინც საქართველოში, ხო? მოთხოვნადია იწარმოება. და შესაძლებელია გაუზიარო იმ შემთხვევაში, თუ კი მისი დასაქმების პერსპექტივები ქვეყანაში არ არის. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ქვეყნის რეგულირება, სახელმწიფოს რეგულირება, ამ პროცესში რეგულირებაში ჩართვა, იმიტომ რომ ეს ორივე ხელი სახელმწიფოს ძალიან კარგად აქვს, ინფორმაციის შესაძლებლობებიც აქვს და უნარიც იმისა, რომ შესთავაზოს, უკან დაიბრუნოს და ასე შემდეგ. ანუ ეს საჭირო უნდა იყოს. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, ბოლო კითხვა მექნებოდა თქვენთან შრომით იმიგრაციასთან დაკავშირებით, რა კანონები და რეგულირება მოქმედებს იმ შემთხვევაში, როდესაც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს უნდათ პირიქით რომ დასაქმდნენ საქართველოში. 2015 წელს მთავრობის დადგენილებით ნომერი 417 დამტკიცდა საქართველოში უცხოელის დასაქმების რეგულირების კომპონენტი, ასე ვთქვათ. და რას გულისხმობს? ეს გულისხმობს სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, მაინც უნდა აღინიშნოს დღეს მიუხედავად ამისა, საკმაოდ ლიბერალური პოლიტიკა უცხოელების დასაქმების კუთხით, ანუ უცხოელ საქართველოში დასაქმებისთვის დღეს შესაბამისი ნებართვის მოპოვება არ ჭირდება, როგორც ეს უამრავ სხვა ქვეყანაშია, თუმცა ვალდებულება მაინც არსებობს და ეს ვალდებულება არის ადგილობრივ დამსაქმებლებზე, ანუ თვითონ ნებისმიერი ადგილობრივი დამსაქმებელი, რომელიც თავის კომპანიაში დაასაქმებს უცხო ქვეყნის მოქალაქეს, იგი ვალდებულია ამ უცხო ქვეყნის მოქალაქესთან გაფორმებული შრომითი ხელშეკრულების გაფორმებიდან მაქსიმუმ 30 კალენდარულ დღეში წარადგინოს ჩვენთან ინფორმაცია დადგენილი წესით და ფორმით. შესაბამისად, ჩვენ ამით ვაგროვებთ ინფორმაციას. ციფრი ხო არა გაქვთ ინფორმაცია ხომ არ შეგიძლიათ? ინფორმაცია მაქვს 2015 წლიდან ძალაში არის ეს რეგულაცია, თუმცა ესეც მოიკოჭლებს, ასე ვთქვათ, თავისი აღსრულების კომპონენტში, სწორედ იმიტომ, რომ ამ ვალდებულების არ შესრულების გამო დღეს ასე ვთქვათ ფინანსური სანქცია არ არის და სწორედ ამიტომ ალბათ ბოროტად იყენებენ ამ კომპონენტს და სისტემის გაუმჯობესების მიზნით რაიმე ინიციატივები. რა თქმა უნდა, კი ვაპირებთ, აუცილებლად გვინდა რომ ეს მექანიზმიც ასე ვთქვათ ძალა შევძინოთ, შესაბამისი აღსრულების კომპონენტი გავაჩინოთ, ვინაიდან როგორც პრაქტიკამ გვაჩვენა ამ 3 წლის განმავლობაში ხშირად ალბათ ბოროტად იყენებენ დამსაქმებლები და არ გვაწვდიან ინფორმაციას დასაქმებული უცხოელების შესახებ. სტატისტიკა შემიძლია ელემენტარული მოვიყვანო 2013 წლიდან დღემდე ჩვენთან რეგისტრირებული არის დაახლოებით 350 უცხო ქვეყნის მოქალაქე, როდესაც ეს ოფიციალური საჯარო ინფორმაცია ქვეყანაში 2015 წლიდან თუ არ ვცდები დღემდე 50,000 შრომით ბინადრობაზე მეტია გაცემული. შესაბამისად მინიმუმ ამდენი ადამიანი უნდა იყოს ჩვენთან ბაზაში. ძალიან დიდი მადლობა. ფიქრობ საინტერესო ინფორმაცია იყო. ეხლა კი გადაცემაში ტრადიციულად ჩვენ გვაქვს ექსპერტის მოსაზრებისთვის განკუთვნილი დრო. მოდით მოვუსმინოთ ეკატერინე ქართავას, რის შემდეგაც დავბრუნდებით სტუდიაში და გვესტუმრებთან ერთად დაგემშვიდობებით. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ 2015 წელს იქნა ეს კანონი მიღებული და ეს ახალი კანონი არის. ისიც ვიცით, რომ კანონი იქნა მიღებული იმისთვის, რომ ის ერთგვარი წინაპირობა და ვალდებულება იყო ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულების ფარგლებში. და იმისთვის, რომ უვიზო რეჟიმი მიგვეღო შენგენის ზონაში. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ამით დასრულდა პროგრესი და განვითარება. ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვნახოთ შედეგები ამ კანონის შესრულების. რას გულისხმობ შედეგებთან დაკავშირებით? სხვათა შორის საზოგადოებას ძალიან მწირი ინფორმაცია აქვს იმასთან დაკავშირებით, საერთოდ სრულდება თუ არა შრომითი მიგრაციის შესახებ კანონი. დარეგისტრირდნენ თუ არა ის პირები, ვინც ხალხს პირდება ევროპაში დასაქმებას სათანადო ბაზებში. არიან თუ არა ისინი ანგარიშვალდებულნი შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალურ საკითხთა სამინისტროს წინაშე, რამე თუ
კანონი მათ ავალდებულებს მიმართვიანობას და ანგარიშის ჩაბარებას. ამავდროულად დადგა თუ არა რომელიმე მათგანის პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ მათ პროცედურული წესრიგი დაარღვიეს, რაც კანონით მოითხოვება. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებაში იყოს საინფორმაციო კამპანია იმასთან დაკავშირებით, რომელ ასეთ პირს ენდონ, რომელიც არის რეგისტრირებული, ოფიციალურად აღრიცხული და ასე შემდეგ. ამავდროულად ხაზი მინდა გაუსვა იმ საკითხსაც, რომ მეოთხე წელი მიდის და ჯერ არ ყოფილა მონიტორინგი ამ მიმართულებით და არ უნდა დავეყრდნოთ მხოლოდ იმ ინფორმაციას, რასაც ჩვენ გვეუბნება ხელისუფლება თავის მხრივ. აუცილებელია თვით ხელისუფლების საქმიანობაზეც კონტროლი რეალურად აღასრულებს თუ არა კანონს, რომელიც მიიღო 2015 წელს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. ვფიქრობ, ჩვენმა მაყურებელმა და რადიო მსმენელმა ცოტათი მეტი მაინც გაიგო შრომითი მიგრაციის რისკების და შესაძლებლობების შესახებ, ვიდრე ამ დრომდე იცოდა. მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. ტელემაყურებელს კი დავამშვიდობები. შეგახსენებთ, რომ ეს იყო რუბრიკა ევროპის დროით. თქვენთან ერთად იყო კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. 2018 წლის 29 დეკემბერს საქართველოს მთავრობამ მიიღო დადგენილება ნომერი 674 სურსათის ცხოველის საკვების ჯანმრთელობის სერტიფიკატის გაცემის წესის დამტკიცების თაობაზე, რომელიც ამოქმედდა 2019 წლის 1 იანვარს. ჯანმრთელობის სერტიფიკაცია ნებაყოფლობითია და ხორციელდება განცხადებლის ინიციატივით სურსათის ცხოველის საკვების ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტის, რეექსპორტის ან მოლდოვის რესპუბლიკაში ექსპორტის დროს. დამტკიცებულია ჯანმრთელობის სერტიფიკატების ფორმები და მათი მიღების პროცედურები. სერტიფიკატებს გასცემს სურსათის ეროვნული სააგენტო გარდა რეექსპორტის შემთხვევებისა, ასევე შემოსავლების სამსახური სურსათის ცხოველის საკვების რეექსპორტისას. ევროპის დროით 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება, ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოულათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება, სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. გვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით.